მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და სწორედ თქვენს მიერ დასახელებული სანქცირებული პირების და ქართული ოცნების სხვა დამნაშავე მაღალჩინოსნებიც, მათ შორის მოსამართლეების მიერ 4 კედელში გამომწყდეულ სინდისის პატიმრებს თავისუფლება და სოლიდარობა. რაც შეეხება იმ ცვლილებებს, რომელსაც ბოლო დღეების განმავლობაში ვაკვირდებით, ეს რაღაც სიმპტომად შეიძლება ჩავთვალოთ ჩვენ გვახსოვს დასაწყისში ამ პროცესის, ეს იყო დეკემბერი, როდესაც აქტიურ ფაზაში იყო ჩვენი საპროტესტო წინააღმდეგობის მოძრაობა და როდესაც პირველი პოლიტპატიმრები გაჩნდნენ, როდესაც ადამიანის უფლებებს ასე უხეშად არღვევდნენ, თავპირს ალეწავდნენ მშვიდობიან დემონსტრანტებს, თქვენს კოლეგებს, მედიის წარმომადგენლებს. მაშინ წამოვიდა პირველი ტალღა სანქციებისა და რითი უპასუხა ამას რეჟიმმა თვითონ შინაგან საქმეთა მინისტრი დიახ, დაჯილდოებთ ღირსების ორდენით, თან აქ უბრალოდ ჯილდოზე არ იყო საუბარი, ღირსების ორდენს საერთოდ დაუკარგეს ფასი ამ ქვეყანაში, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ჯილდო არის, სახელმწიფო ჯილდო და ეს ადამიანები, რომლებიც მაგნიტსკის სიაში შეიყვანეს, რომლებიც მხილებულნი არიან უმძიმეს დანაშაულებში, სისხლის სამართლებრივ დანაშაულებზე ვსაუბრობ მე და არა უბრალოდ რაღაც პოლიტიკურ გადაცდომებში, ადამიანის უფლებათა დარღვევაში, წამებაში, აი ეს ადამიანები მათ დააჯილდოვეს და ამით აჩვენეს თითქოს ერთი მხრივ ის, რომ სანქციებს არანაირი ფასი და მნიშვნელობა არ აქვს, თითქოს ნიველირება მოახდინეს, გააუფასურეს მათი მნიშვნელობა, როგორც დასავლეთის მხრიდან ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი ბერკეტისა და რეაგირების იარაღის, ხოლო მეორე მხრივ დაუყვავეს თავის ერთგულ მსახურებს, მარბიელთა რაზმების ხელმძღვანელებს და ორგანიზატორებს, იმიტომ რომ ისინი არიან მთავარი საყრდენი რეჟიმისა და მას შემდეგ არაფერი შეცვლილა. რეჟიმი თუ რამდენიმე სვეტზე დგას ერთ-ერთი სვეტი პროპაგანდასთან ერთად ბუნებრივი არის სწორედ ის ძალოვნები, რომლებიც არ წვენენ პოლიციელის მუნდირს, მაგრამ ახლა ვხედავთ, რომ რაღაცნაირად თითქოს შეცვალეს მიდგომა, დაიწყეს გადაადგილება, ჩვენ ამითი ზოგიერთი საერთოდ გაათავისუფლეს და სერიოზული წმენდად ჩაატარეს, მაგრამ ფაქტია, რომ სანქციები მუშაობს, სანქციები არის და რჩება ერთ-ერთ უმძლავრეს ბერკეტად დასავლეთის ხელში და სწორედ ამიტომ ჩვენი პარტია ლელო ძლიერი საქართველო ძალიან აქტიურად და ძალიან დიდი ძალისხმევით მუშაობდა იმისთვის, რომ პერსონალური სანქციები შეხებოდათ იმ პირებს, რომლებიც არიან ადამიანის უფლებათა დამრღვევები, რომლებიც არიან რეჟიმის მესვეურები და მათი დონორები მათ შორის. ფინანსური ხერხემალი რეჟიმისა. ბატონო გიორგი, ამ ყველაფრით, ხო? ფაქტი არის, რომ ეს ადამიანები წავიდნენ, ადამიანები, რომლის მიმართაც მოკლედ არ დარჩენილა ჩვენი პარტნიორი ქვეყანა, რომელსაც არ ეთქვას, რომ ისინი ბრალდებულები არიან ადამიანების ცემაში, წამებას და ასე შემდეგ. ეს ადამიანები ჩამოიცილა, თუმცა სისტემა ხო ისევ რჩება და ეს ადამიანები რეალურად ვინც მართავს ქვეყანას, ისევ ქვეყნის მმართველობაში არიან. რას ცulis ეს ქვეყნისთვის? ვისია გათვლილი ეს ცვლილებები? ამაში არის სწორედ საქმე და ჩვენ ნამდვილად არ უნდა დაგვავიწყდეს და არც იმის ილუზიაში უნდა შევიდეთ, რომ ცალკეული პირები, რომლებიც არიან დასანქცირებულები, მათი გათავისუფლება სისტემიდან და აქ ბევრ შემთხვევაში გათავისუფლებაზეც არ აქვს საუბარი, შიდა როტაციებზე არის საუბარი. ეს მოსუფთავება თითქოს და რაღაც ახალი ხელმძღვანელობა შინაგან საქმეთა სამინისტროში, ეს ყველაფერი ფასადური ცვლილებები არის. ამითი შინაგან საქმეთა სამინისტროს დღევანდელი ფორმით როგორითაც ის არსებობს, არსი და პოლიტიკა არ იცვლება, პოლიტიკას არ განსაზღვრავს არც პრემიერ-მინისტრი, არც შინაგან საქმეთა მინისტრი, ამ პოლიტიკას, რეპრესიულ პოლიტიკას თუ მის დროებით შემსუბუქებას განსაზღვრავს ერთი ადამიანი ამ ქვეყანაში, ეს არის ბიძინა ივანიშვილი, ისევე როგორც ყველაფერს ამ ჩვენ სამშობლოში, სანამ ეს რეჟიმი არსებობს და სწორედ ეს უნდა იყოს ჩვენი ფოკუსი, რეჟიმის ცვლილება ბიძინა ივანიშვილის უშუალოდ და რა თქმა უნდა იქ ვინც არიან ახლა შემსრულებელი პირების ბატონები და ქალბატონები, ეს ყველანი უნდა ჩვენ გავისტუმროთ და სწორედ ამიტომ ვითხოვთ ახალ საპარლამენტო არჩევნებს, როგორც კრიზისის გადაჭრის ერთადერთ შესაძლებლობას, მხოლოდ ასე შეიძლება შეიცვალოს სისტემა. სისტემა ბიძინა ივანიშვილის მეშვეობით და მის დროს ვერ შეიცვლება ვერანაირად
და ამაზე უნდა გავაკეთოთ ჩვენ ფოკუსი. თუმცა ეს ცხადია, უნდა ისეც განვიხილოთ, რომ რეჟიმის შიგნით შეიძლება ბევრისთვის ეს იყოს გარკვეული დისკომფორტი, რყევა დავარქვათ თუ გნებავთ, იმიტომ რომ არავინ, ვინც არის დღეს დაწინაურებული და პრივილეგირებული, თვითონ ბიძინა ივანიშვილის კარზეც კი არ არის დაზღვეული იმისაგან, რომ ხვალ შეიძლება არ აღმოჩნდეს იძულებით პენსიაზე. როგორც გომელაური ამ შემთხვევაში თითქოს რომ ოჯახური მიზეზების გამო წავიდა. არავის თავისი გადაწყვეტილების მიღების ელემენტარული სივრცეც არ აქვს, ვინც სცადა ვნახეთ ჩვენ კარგად, ხო, როგორ სასტიკად გაუსწორდა მას რეჟიმი, ჩვენ ბაჩიაშვილის შემთხვევაც ვიცით, სხვა შემთხვევებიც ვიცით, ასე რომ ერთი რამ რაც ცხადია და ადასტურებს კიდევ ერთხელ ქართული ოცნებისთვისაც იმას, რომ კრიზისი ქვეყანაში არსებობს, არის ის, რომ თითოეულ წევრზე რეჟიმისა პარლამენტში იქნება არალეგიტიმურში თუ არალეგიტიმურ მთავრობაში, ყველას თავზე არის დაკიდებული დამოკლეს მახვილი, რომელიც ნებისმიერ დროს შეიძლება ჩამოწყდეს და მათი პოლიტიკური კარიერა, თუნდაც ქართული ოცნების შიგნით არსებული პოლიტიკური კარიერა ძირს მოიყოლოს. კი ბატონო, ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ ამ ფასადურ ცვლილებებზე, როგორც თქვენ ამას უწოდებთ და არა მხოლოდ თქვენ, მე გკითხეთ, ვისი არის გათვლილი? ეს არის გათვლილი პარტნიორ ქვეყნებზე იმისთვის, რომ სცადოს ქართულმა ოცნებამ შეარბილოს დამოკიდებულება ჩვენი პარტნიორების მხრიდან მართველი პარტიის ლიდერების მისამართით. ეს მცდელობაა და თუ ეს მცდელობაა, რამდენად შეცვლის პარტნიორებთან ურთიერთობის ფორმას ეს წინა ხაზზე მყოფი პირების გადაყენება, ჩამოქვეითება თუ სახლში გაშვება? ასეთი ტიპის მცდელობები, რა თქმა უნდა, არის განწირული სრულიად კრახისათვის, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს, ხო, ერთი მხრივ როგორ ჯიღზე ხელს იცემდნენ ხოლმე ქართული ოცნების სპიკერები, ჯერ კიდევ ადრე აი სხვა შემთხვევებში, თუნდაც მაგალითად კანდიდატის სტატუსის მიღების წინ, როდესაც არ ჰქონდათ ხოლმე იმედი, ამბობდნენ რომ ჩალის ფასია ყველაფერს, მაშინ ცდილობდნენ სტატუსის მნიშვნელობის ნიველირებას, მერე სტატუსი რომ მიიღო ქართულმა ხალხმა და დადასტურდა რომ ხალხმა მიიღო ეს ხალხის დამსახურებაა, მერე ცდილობდნენ თავის დიდ მიღწევად გაეყიდათ ეს. ახლა ისიც გვახსოვს, ხო, როდესაც ტრამპის ადმინისტრაცია მოვიდა, რომ მოხდებოდა გადატვირთვა მიუხედავად იმისა, რომ იყო სანქციები, მიუხედავად იმისა, რომ სტრატეგიული პარტნიორობა შეჩერდა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, ჯერ რაღაც თარიღები დაგვიკიდეს 20 იანვარი, მერე ინაუგურაციიდან რაღაცა პერიოდი, აგერ მარტიო და ხედავთ, ხო, იმის მერე რაც მოხდა, მხოლოდ გაუარესება მათთვის მეგობარი აქტის დაჩქარებული პროცედურები იქნებოდა თუ სახელმწიფო მდივანი რუბიოს გამოსვლა ის ცნობილი წარმომადგენელთა პალატაში კონგრესის. ბუნებრივია ახლა ის რომ ინარჩუნებენ რაღაცა თითქოს არაფრის ეშინია და თითქოს არაფერს არ უწევენ ანგარიშს, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ გათვლილი პირველ რიგში ალბათ მათ იმ ამომრჩეველზე, რომელიც სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოებაში ყველაზე მეტად გაუთვითცნობიერებელი ამომრჩეველი არის და შეიძლება გულწრფელადაც სჯერა იმ პროპაგანდის, ხო, რომელსაც აწარმოებს ქართული ოცნება. და მეორე მხრივ, თუ მათი ადრესატი არის დასავლური სამყარო და მხოლოდ იმის გამო, რომ მათ სანქციები ნამდვილად აწუხებთ, ხო, ქართულ ოცნებას და პირადად ბიძინა ივანიშვილს აინტერესებს მხოლოდ თავისი თავი, თავისი კეთილდღეობა და უსაფრთხოება. სხვა ყველაფერი ქართული და მით უმეტეს სახელმწიფოებრივი საქართველოში მათთვის მეათე ხარისხოვანია, თუ მიზანმიმართულად არ ებრძვიან ბევრ რამეში ქართულ სახელმწიფოებრიობას. ასე რომ, ხო, რა თქმა უნდა, ახლა ეკონომიკურად რაღაცა სიკეთეები ყველას უნდა და ყველას უნდა მათ შორის თავისუფლად გადაადგილდებოდეს სოფლიოში და თავისუფალ სამყაროში, როგორც რამდენიმე წლის წინ იყვნენ და აი ეს დისკომფორტი რომ შეექმნათ და ფინანსური მათ შორის, ეს ცხადია არ აწყობთ ამისი ეშინიათ, მაგრამ ძალიან დიდი სიბრიყვე იქნება
იმის დაჯერება მათი მხრიდან, თუნდაც რომ ასეთი ფასადური ცვლილებებით მოატყუებენ ახლა ჩვენს პარტნიორებს, კი ბატონო, ეს შეიძლება რაღაცა ჟესტად ჩათვალონ, რომ აი დასანქცირებული ყველაზე ოდიოზური პირები მოაშორეს, მაგრამ თუ შინაარსი არ შეიცვალა, ხო? იქ მარიონეტი ვინ იქნება უშუალოდ კონკრეტულ დროსა და მოცემულობაში ბიძინა ივანიშვილის დავალების შემსრულებელი და ეს დავალება თუ იქნება ისევ ისეთი, როგორიც იყო რამდენიმე თვის წინ, რის გამოც ამ პირებს შეეფარდათ სანქციები, ეს ბუნებრივი არანაირ შედეგს არ მოიტანს მათთვის, იმიტომ რომ ჩვენმა პარტნიორებმა ყველაფერი კარგად იციან და ყველაფერს კარგად ხედავენ. კი ბატონო, დღეს ოპოზიციის ვიზიტი არის ბრიუსელში, ოპოზიციური პარტიების ლიდერები წავიდნენ, აი ამ მიმართულებით რა სამუშაო ექნება გასაწევი ოპოზიციას თუ სამოქალაქო სექტორს გულისხმობ სანქციებისა თუ არა ღიარების პოლიტიკის ნაწილს, რომელზეც თქვენ ამახვილებთ ყურადღებას საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, ახალი სამუშაოს გაწევა მოუწევს თუ არა ახალი სახელებისა და გვარების სანქცირებულთა სიაში შესატანად, ეს ერთი და რაზე იქნება აქცენტი გაკეთებული, ამაზე მინდა მიპასუხოთ, სანამ არჩევნების თემაზე გადავალთ. ამ ქვეყანაში ყველას უნდა ესმოდეს, რომ რეჟიმის მსახურება არ დარჩება დაუსჯელი, იმიტომ რომ რეჟიმი ჩაგრავს, რეჟიმი ძალადობს, რეჟიმმა მოკლა ქვეყანაში დემოკრატიული პროცესი, დაარღვია ადამიანის უფლებები, რეჟიმმა შეცვალა ჩვენი ქვეყნის საგარეო კურსი, რომელიც ქართველი ხალხის მიერ იყო განსაზღვრული და კონსტიტუციაში 78 მუხლით განმტკიცებული. შესაბამისად, კონკრეტული პირები და მათ შორის ვინც ფინანსურად აძლიერებს რეჟიმის დონორები, მათაც ძალიან კარგად უნდა იცოდნენ, რომ ამ ყველაფერს ექნება ფასი, თავისი პოლიტიკური ფასის გადახდა მოუწევთ, ბუნებრივია და ეს არის ის ერთ-ერთი მთავარი სამუშაო მიმართულება, რომელიც აქვს პოლიტიკურ პარტიებს და მე ძალიან დიდი სიამაყით მინდა ვთქვა, რომ როგორც ჩემი პარტია, ასევე სხვა პროდასავლური პარტიები არასამთავრობო სექტორთან ერთად ვიყავით ის რგოლი, რომელიც საგარეო ასპარეზზე ქართველი ხალხის ნებას ემსახურებოდა და ეს აისახებოდა სწორედ იმაში, რომ ჩაგვრელი რეჟიმი არის არაღიარებული, არალეგიტიმური და რეჟიმის მესვეურები არიან დასანქცირებულები. ეს არანაირად არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ქვეყანა ზარალდება, პირიქით, როდესაც ჩვენი ქვეყანა დაზარალებული არის ქართული ოცნების მხრიდან და დაჩაგრული არის ქართული ოცნების მხრიდან. აი ამ ჩაგვრელების დაზიანება და დაზარალება და რეჟიმის დელეგიტიმაცია არის სწორედ ის, რაც წარმოადგენს ქართველი ხალხის ეროვნულ ინტერესს. ასე რომ ეს არის ეროვნული საქმიანობა ამ თვალსაზრისით და ის არის ძალიან კარგი მაგალითი პროდასავლური ოპოზიციის თანამშრომლობისა, თუ სადმე გქონდა პრობლემები და უბრალოდ თუ სადმე არ გქონია პრობლემა თანამშრომლობის სამწუხაროდ, იმიტომ რომ ვისურვებდი რომ უფრო მეტი ერთიანობა ყოფილიყო სხვა საკითხებშიც, იყოს სწორედ ეს საგარეო ასპარეზი ამდენი თვის განმავლობაში და ძალიან დიდი დამსახურება არის ეს პოლიტიკური პარტიების. გიორგი, პრობლემები ახსენეთ ახლა თქვენ ურთიერთობაში და მინდა გითხოთ სწორედ ამ პრობლემებთან დაკავშირებით, რომელიც არჩევნებს ეხება, რომელიც ერთგვარი განხეთქილების მიზეზად იქცა ოპოზიციაში და თქვენ რაზეც საუბრობდით, თუ კი ერთობით აჩვენა შედეგი ოპოზიციამ გულისხმობს საგარეო დამოკიდებულებას და ფაქტორს, ახლა ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი რამდენიმე თვეში დგება არჩევნებთან მიმართებაში. დასაბუთებები და არგუმენტები, რომელიც ისმის, მოდით ვთქვათ, ოპონენტების მხრიდან, რამდენად გარწმუნებთ თქვენ, ან შეგაცვლევინებთ თუ არა აზრს თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით. თქვენ ყველაზე კარგად იცით თქვენს კოალიციაში რა სისტემით მოგიწევთ გასვლა თვითმმართველობის არჩევნებზე, ხომ ასეა? ბევრად გაუარესებული სისტემით, დამკვირვებლებიდან დაწყებული, დამთავრებული სხვა პატარ-პატარა ბომბებით, რომელიც ჩაიდოს არჩევნო სისტემაში. აბსოლუტურად გეთანხმებით ერთიანობის მნიშვნელობასთან დაკავშირებით და ჩვენი პარტია შევახსენებ საზოგადოებას იყო მოწინავე ერთიანობის იდეის ხორცს შესხმისათვის პროტესტის და წინააღმდეგობის მოძრაობის დაწყების გარიჟრაჟზევე მამუკა ხაზარაძის ინიციატივას შეგახსენებთ, ეგრე პირობითი სახელით ალტერნატიული პარლამენტი რომ უნდა შექმნილიყო და იყო ამისი შეკრების მაგალითიც, გახსოვთ თქვენ ის, რომ 4 მსხვილი კოალიცია
მიხეილია ბარიერ გადალახული პლუს საქართველოს პრეზიდენტი ამ ფორმატით, რომელიც პარალელურად უნდა ყოფილიყო პოლიტიკური კომპონენტი და პოლიტიკური დღისწესრიგის თუმცა ეს უკვე წარსულია ბატონო გიორგი, ეხლა ახლანდელი რეალობაზე რომ ვილაპარაკოთ. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ერთიანობას პრობლემა ახლა არ შექმნია, ეს მაშინ დაიწყო ჯერ კიდევ და იცით თქვენ რადიკალურად განსხვავებული ბუნების და მიმართულების პოლიტიკური პარტიები ვართ და სწორედ ამაში იყო ის ჩვენი უპირატესობა არჩევნებამდე, რომ მრავალფეროვანი არჩევანი შევთავაზეთ ამ მომრჩეველს. თუმცა, როდესაც საკითხი ეხება რეჟიმის დამარცხებას და სულ სხვა ბრძოლაში და სულ სხვა ფაზაში შევედით არჩევნების და განსაკუთრებით 28 ნოემბრის შემდეგ, აქ ბუნებრივია ჩვენი განსხვავებების წარმოჩენა უნდა გადავდოთ გვერდზე და უნდა ერთიანობა ვაჩვენოთ იმ საკითხში, რაც გვაერთიანებს. არ გამოვიდა ეს ერთიანობა იმ ფორმით, როგორითაც ჩვენ წარმოგვედგინა, მიუხედავად ამისა, ჩვენ ვართ სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგობის პლატფორმაში ახლაც წარმოდგენილები და ერთადერთი ვართ ამ 4 მსხვილი კოალიციიდან, იმიტომ რომ არც გახარიას პარტია, არც ნაციონალური მოძრაობა და არც პარტია ახალი ხაზსუსვამ არ არის იქ წარმოდგენილი, თუმცა მისი კოალიციის შემადგენელი ორი უფრო მცირე სუბიექტი დროა და გირჩიმეტი თავისუფლება იქ არიან. დიახ, იქ არიან და ამიტომ და არიან სხვა პარტიებიც ბუნებრივია, თუმცა აქ თავარი არის ის რომ სტრატეგია აღმაშენებელი გიორგი ვაშაძეც მათ შორის. დიახ, მე გულისხმობ ანუ უფრო მსხვილ პარტიებს, ნაციონალურ მოძრაობას და ახალ სამ სუბიექტებიდან, თორე ისინი რომ არიან და ჩვენც ვართ იქ, სწორედ იმის დადასტურებაა, რომ ჩვენ გვინდა ერთობა ნებისმიერი ფორმით მათ შორის, თუნდაც უფრო მცირედით, ვიდრე ჩვენ ეს წარმოგვედგინა და მიგვაჩნია სწორად. თუმცა ჩვენ სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ახლა არის ის დრო, როდესაც გვიახლოვდება სამართლებრივი ვადები, როდესაც ჩვენ ბევრ რამეს მივახციეთ, როგორც საგარეო ველზე, რაზეც ვისაუბრეთ და ასევე ქვეყნის შიგნითაც, ხო, პროტესტის თვალსაზრისით, პროტესტის უწყვეტობა არის უმნიშვნელოვანესი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამან ითამაშა ცენტრალური როლი, ჩვენ ვართ ამ პროცესის რომ ვისაუბროთ ამაზე, ძველი რაღაცებს რომ თავი დავანებოთ. ნახეთ, ეს ადამიანები, ვინც ეწინააღმდეგებიან თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობას, პირდაპირ მარტივად და ღიად ამბობენ, რომ ამ თვითმმართველობის არჩევნებში უკვე წაგებულ თამაშში შესვლა უბრალოდ არ აქვს არანაირი არგუმენტი. ახლა გეკითხებით თქვენ, წაგებულ თამაშში შესვლას რა დადებითი შედეგი აქვს, ან რა პლუსი აქვს? ხო, ასე დასმა საკითხის ჩემი აზრით ჩვენ საზოგადოების გარკვეულ ნაწილში მცდარ აღქმას და წარმოდგენას წარმოშობს და უწყობს ხელს და მე ახსნი ახლა რატომ. ჩვენ არასდროს გვითქვამს, რომ ახალი საპარლამენტო არჩევნებისა და სინდისის პატიმრების გათავისუფლების ეს ორი მთავარი მოთხოვნა რამენაირად და რომელიმე ფორმით შესაძლებელი არის შეიცვალოს სხვა ალტერნატიული მოთხოვნით ან ქმედებით, მაგალითად ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში შესვლით. მე საზოგადოებას მინდა შევახსენო 2024 წლის არჩევნებში რომ შევედით, იქაც იყო იგივე ცესკო, რომელიც არის ახლა, აბსოლუტურად კონტროლირებადი მის ყველა დონეზე, იგივე სუსი, იგივე შინაგან საქმეთა სამინისტრო, იგივე ანტიკორუფციული ბიურო, იგივე აუდიტის სამსახური, აბსოლუტურად იგივე ყველაფერი. არაღიარებული მმართველობა და ამდენი პოლიტპატიმარი ციხეში. ზუსტად ამაშია საქმე. ის რომ ჩვენ შევედით მაინც იმ უთანასწორო ბრძოლაში, რომელიც იყო 26 ოქტომბერს, დიახ, შეიძლება ჩვენ ბოლომდე არ წარმოგვედგინა ის მასშტაბი, რომელიც შეიძლებოდა ჰქონოდა ამ გაყალბებას, მაგრამ ჩვენ ხომ ვიცოდით, რომ ეს არ იყო ის წესები, სადაც ეს იდეალურ არჩევნებში და კარგ და სამართლიან არჩევნებში არ შევდიოდით. ჩვენი ძალა იყო მაშინ სწორედ ადამიანებში, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებში, რომელთაც უნდათ ცვლილებები. და იმ არჩევნებში რომ არ შევსულიყავით, ჩვენ არ იქნებოდა არც არალეგიტიმური ქართული ოცნება, არც არალეგიტიმური პარლამენტი, არც არალეგიტიმური მთავრობა და სამწუხაროდ ბუნებრივია ჩვენ არ ვართ ახლა ჩვენი ქვეყნის კარგ პერიოდში, თუმცა საამაყო პერიოდში ვართ, იმიტომ რომ ვაჩვენეთ საზოგადოებამ როგორ უნდა ბრძოლა თავისუფლებისათვის. რა იქნება თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობის შემდეგ? ანუ გავიგე თქვენი არგუმენტი, რომ
იმ პარლამენტ, იმ არჩევნებს მოჰყვა ის ყველაფერი, რაცაც სულ დასაწყისში ვსაუბრობდით, მათ შორის სანქცირება, მათ შორის აქციები, მათ შორის დამოკიდებულებები ქართული ოცნების ხელისუფლებასთან. იგივე შედეგს ელოდებით თვითმმართველობის არჩევნების შემდეგაც? თვითმმართველობის არჩევნებში, იმიტომ თქვი რომ არავინ არ წარმოიდგინოს რომ ის ალტერნატივაა თქო, თვითმმართველობის არჩევნები არ არის ის არჩევნები, რომლითაც უნდა შეცვალო ხელისუფლება და სადაც უნდა გადიოდეს შენი ცენტრალური ბრძოლა. ჩვენ ვამბობთ რომ შეიძლება ეს იყოს ერთიანი ფრონტით შეტევისათვის ერთ-ერთი დამხმარე ფლანგი, რათა ჩვენ ცენტრალურ მიზანს მივახციოთ, ეს არის რეჟიმის ცვლილება ახალი საპარლამენტო არჩევნების გზით. თუ არსებობს ახლა პროტესტი რუსთაველზე, იქნებ ვიფიქროთ იმაზე რომ ერთიანი ძალისხმევით დეცენტრალიზება მოვახდინოთ, მუხტის გაძლიერება ერთი მხრივ და დეცენტრალიზება რუსთაველიდან, თბილისიდან გატანა 3000 უბანზე, რაღაცა კერების შექმნა, პოლიტიკური პროცესის შექმნა, პოლიტიკური წინააღმდეგობის შექმნა, ბარიერის შექმნა რეჟიმისათვის, რომელმაც შეიძლება ამ პროცესს სრულიად ახალი სული შთაბეროს და მიგვაახლოვოს უფრო მეტად იმისაკენ, რომ ჩვენ გადავჭრათ კრიზისი ახალი საპარლამენტო არჩევნებით და საბოლოო ჯამში დავამარცხოთ რეჟიმი. აი ეს შეიძლება იყოს არსი ჩვენი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობისა, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ვსაუბრობთ ახლა ერთიანობისთვის სრული ძალისხმევის ჩადებაზე და მიუხედავად გაცხადებული პოზიციებისა, ჩვენ ვსაუბრობთ, ხვდებით რუსთაველზე აქტივისტებს, რომლებსაც შეიძლება ცოტა განსხვავებული რადიკალური პოზიცია ჰქონდეთ, ხვდებით პოლიტპატიმრების ოჯახის წევრებს, ჩვენ გვინდა რომ იყოს დისკუსია, იმიტომ რომ შეიძლება მოხდეს ისე 4 ოქტომბერს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებთან ერთად ჩანიშნოს ქართულმა ოცნებამ ახალი საპარლამენტო არჩევნებიც რაღაცა ცვლილებების განახორციელოს და თუნდაც ეს სანქცირებული ოდიოზური ფიგურების გადაადგილება შეიძლება გაგრძელდეს კიდევ და სწორედ ამ რაღაცა ველის მომზადებას შეიძლება უწყობდეს ხელს და ამ დროს, როდესაც ქართული ოცნება იქნება თავის მზადყოფნაში ამ არჩევნებისთვის თქვენ ფიქრობთ რომ თვითმმართველობის არჩევნებთან ერთად ჩაინიშნება საპარლამენტო არჩევნები? თუ კი საპარლამენტო არჩევნები ჩაინიშნება, დავუშვათ მივყვეთ თქვენს ვარაუდს. ამ სისტემით თავად თქვენ ხომ ამბობთ იმას, რომ არჩევნების დემოკრატიულად ჩატარებას აზრი არ აქვს. მაშინ ხომ სისტემაც უნდა შეიცვალოს, როდესაც თქვენ ახალ საპარლამენტო არჩევნებზე საუბრობთ. თქვენ ხომ ახალი სისტემით ჩატარებაზე საუბრობთ? მაშინ რატომ არის მისაღები ძველი სისტემით თვითმმართველობის არჩევნების ჩატარება? ჩვენ სწორედ ამას ვამბობ, რომ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობის მიღება არ არის ის, რაც არის ჩვენი ცენტრალური მიზანი. ჩვენი ცენტრალური მიზანი არის ახალი საპარლამენტო არჩევნები იმ რაღაცა სტანდარტებით მაინც, რომლითაც ჩვენ ფიქრობთ, რომ შესაძლებელი იქნება ჩვენი მოთხოვნის შესრულება, ქართველი ხალხის მოთხოვნის შესრულება. თუმცა ამ დროს და რომ იყოს რაღაც გარკვეული ცვლილებები იმ თუნდაც საგარეო ფაქტორების, მარწუხების, სანქციების, პროტესტის გაზრდის და ასე შემდეგ მიხედვით და თუნდაც 4 ოქტომბერს არა და ცოტა მერე ჩაინიშნოს ახალი საპარლამენტო არჩევნები. თუ პოლიტიკური პარტიები არ იქნებიან ამისთვის მზად, ეს იქნება თუ არა პასუხისმგებლობით მოპყრობა იმისათვის, რა პასუხისმგებლობასთან, რომელიც დაგვაკისრა ჩვენ ქართულმა ხალხმა. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ მზად, განვიხილოთ ეს სცენარები, დავწონოთ და რომელი არგუმენტებიც იქნება უფრო წონადი და უფრო მეტად მოემსახურება ერთიანობას და ქართველი ხალხის ინტერესებს, სწორედ ის გადაწყვეტილება მივიღოთ და ამისათვის ლელო ძლიერი საქართველო თავის არანაირ რესურსს არ დაიშურებს ჩვენს პარტნიორებთან, პროდასალურ ძალასთან და საზოგადოების სხვადასხვა ფენასთან ერთად კონსულტაციებისთვის. კარგით. მადლობა უსმენდით გიორგი სიორიძეს, კოალიცია ლელო ძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი იყო დღის ამბების სტუმარი. ჩვენ ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ, რეკლამის შემდეგ, რა თქმა უნდა, სტუმართან ერთად აქტუალური თემებით ბრუნდებით დაგვეუბნებით.